საქართველოს მოქალაქემ თურქეთის მოქალაქე დაჭრა შემთხვევა გამთენიისას ბათუმში შერატონის კაზინოში მოხდა. 45 წლის თურქი ეროვნების იაზიჯი ბურხანი კაზინოს დარბაზის მენეჯერად მუშაობდა, მას უცნობმა ორი ჭრილობა ბარძაყის მიდამოში მიაყენა. დაჭრის ოპერაცია ბათუმის რესპუბლიკურ საავადმყოფოში გაუკეთდა, მისი მდგომარეობა ამ დროისთვის სტაბილურია. მიმდინარეობს გამოძიება. გავიგონა ყვირილია ხან, მაგრამ ყვიროდა იმღავლა იმან დაჭრილ. ის გარბოდა, სქელი კაცი იყო. გამოიკიდენ და არ ვიცი დაიჭირეს არ დაჭრილი არ მინახე. ჭრილობები ჰქონდა ორი ბარძაყის ორივე წინაზე დაპირზე შარმისამეთში, ანი და კანქვეშა ცხოვრობის ცოლისაც ნაწილობრივ კუნთების დაზიანებით. მოხდა მისი პირველადი ქირურგიული დამუშავება, აღდგენილია კუნთების ერთიანობა კანის და კანქვეშა ცხოვრობის, ამჟამად დამაკმაყოფილებელია მისი მდგომარეობა.